იმავე მონაცემების მიხედვით მთავრობა შარშან დაგეგმო ზე 734 მილიონი ლარის ნაკლები დახარჯა, რითაც ბიუჯეტის გარღვევა კი გადააბალანსა, თუმცა თელ რიგ პროგრამებს ფული მოაკლო. შეგვიძლია ვნახოთ, რას დააკლა შარშან ფული, დააკლო შარშან მთავრობამ ფული და რაზე დახარჯა დაგეგმო ზე მეტი. ყველაზე მეტი 200 მილიონი ლარი გრანტებს მოაკლა, ასევე 200 მილიონი მოაკლა სოციალურ ხარჯებს, 90 მილიონი ლარი ნაკლები დახარჯა მომსახურებისა და საქონლის შეძენაზე. სამაგიეროდ 7 მილიონი ლარით მეტი გადაიხადა შრომის ანაზღაურებაში. ამ თემაზე საუბარში ახლა საპარლამენტო უმცირესობიდან ზურაბ ჯაფარიძე შემოგვიერთდება, ხოლო უმრავლესობიდან სამწუხაროდ არავინ მოვიდა. როგორც წესი უარი თქვა გადაცემაში მონაწილეობაზე ნოდარ ხადურმაც, უკვე ერთი წელია მინისტრი სისტემატურად უარს აცხადებს ესაუბროს ჩვენს მაყურებელს, როგორც ჩანს უხერხულ კითხვებს გაორბის, მით უმეტეს რომ ბოლო პერიოდში სარესტორნო ხარჯებთან დაკავშირებით ისედაც ბევრი ასეთი კითხვა დაუსვეს ჟურნალისტებმა. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, და სანამ ამ ბიუჯეტის შესრულებაზე გადავალთ, თუ მიაქცია თქვენ ყურადღებას იმას, აი რაც ახლა საუბრობდი, რომ ფულის მასა 2013-ში, რაც მიმოქცევაშია, ასე დრამატულად არის გაზრდილი 23%-ით და თქვენ თუ უკავშირებთ ამას ლარის გაუფასურებას? კი, ცხადია, მოგესალმებით. პირველ რიგში ფულის მასა ნამდვილად გაზრდილი არის და ამასთან ნამდვილად არის კავშირში ის, რომ ხდება ლარის დევალვაცია, იმიტომ რომ როდესაც ფულის მასა იზრდება და არისდება ეკონომიკა, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ამასთანავე ამ ეფექტამდე მიყვართ და მაღალი ალბათობით ამასთან არის კავშირში ისიც, რომ ძირითადად საკვებ პროდუქტებზე ფასები არის გაზრდილი და იზრდება. თუმცა მე ამგონია, რომ მხოლოდ ეს იყოს ერთი მიზეზი იმისა, რომ ლარი გაუფასურდა. ჩემი აზრით ასევე მნიშვნელოვანი მიზეზი არის ის, რომ მთავრობა მთელი წელი იმის გამო, რომ ბიუჯეტის შემოსავლები აკლდათ და ჰქონდათ შიში, რომ წლის ბოლომდე შეება სოციალურ ვარდებულებზე ფული დაკლებოდათ, ფულის გარკვეულ მასას საგროვებდა ხაზინაში და შემდეგ ფულის ეს დარანდი დიდი მასა გამოისროლა სწორედ მეოთხე კვარტალში, ოქტომბერ, ნოემბერ, დეკემბერში და ამანაც გამოიწვია ერთგვარი მოკლევადიანი, მაგრამ მაინც დისბალანსი, თქვათ, ლარსა და დოლარსთან მიმართებაში და ამის გამოც არის ის, რომ მოხდა ლარის დევალვაცია, ანუ მთავრობის არასწორი პოლიტიკაც არის ამაში მნიშვნელოვანი ფაქტორი, არამხოლოდ დანეთ, რომ ფულის დაგროვება ხდებოდა, ეს მიანიშნებს აი ეს რა ციფრები, რაც მთავრობა შეიტანა ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით, 734 მილიონი ლარით საბოლოო ჯამში ნაკლები დაიხარჯა, ვიდრე გეგმით იყო გათვალისწინებული და ამითი პრინციპში დაბალანსდა, ასე რომ ვთქვათ, ის 600 მილიონიანი გარღვევა, რაც შემოსავლების ნაწილში ჰქონდა ბიუჯეტს. ეს საბოლოო ჯამში კარგია თუ ცუდი? ანუ რას დადების თუ არ ყოფილს გამოიწოს ადამიანებისთვის? ეს ცუდია საბოლოო ჯამში, ანუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ მთავრობამ შეამცირა ხარჯები იმის ხარჯზე, რომ შემცირდა გადასახადები. ამ შემთხვევაში მე თავსახად ვიტყოდი, რომ ეს არის პოზიტიური მოვლენა, მაგრამ ჩვენ საქმე გვაქვს ეკონომიკის შენელებასთან. ეკონომიკის შენელების გამო მოხდა ნაკლები გადასახადების აკრეფა ბიუჯეტში და შედეგად ხელისუფლებამ ვერ გაიღო ხარჯების ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც გაწევილი ქონდა ბიუჯეტში. აქ ჩემი საერთოდ რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რაც ერთი თვალით უცებ რო გადაავლო 2013 წელს ბიუჯეტს შესრულების ანგარიშს, რამდენიმე რაღაც ფაქტორი ხდება თვალში. ერთი ეს არის ის, რომ პირველად უკანასკნელ წლების განმავლობაში ხდება ბიუჯეტის გარღვევა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საშემოსავლო ნაწილში 600 მილიონზე მეტი არის დანაკლისი, ხოლო ხარჯების ნაწილში უფრო მეტი, 734 მილიონით ნაკლები არის გახარჯული. აქ მნიშვნელოვანია თუ ყურადღებას მივაქცევთ იმას, რომ მნიშვნელოვნად არის ნაკლები თარგეგმა არის, რა არის შესრულებული სოციალური ხარჯების ნაწილში დაახლოებით 200 მილიონით, ანუ მთელი ეს საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ 2013 წელს ახალ ხელისუფლებას ჰქონდა რაღაც სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი, აღმოჩნდა, რომ არის ზღაპარი, იმიტომ რომ მათ 200 მილიონი დააკლეს ასეთი ტიპის ხარჯებს. გარდა ამისა, თუ ფონზე 8 მილიონით არის გაზრდილი სახელფასო, 8 მილიონით არის გაზრდილი თუ შევადაროთ 2013 წელს გეგმას, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანია, რომ შევადაროთ 2013 წელს ბიუჯეტის შესრულება 2014 წელს ბიუჯეტის შესრულება, სადაც ნახავთ, რომ 300 მილიონით ნაკლები აქვს დახარჯული მთავრობას ეგრეთ წოდებულ პროგრამულ ნაწილზე, რაც არის საქონელი და მომსახურება, ანუ 2013 წელს მთავრობამ 2012 წელთან შედარებით 300 მილიონით ნაკლები საქმე გააკეთა, მაშინ როდესაც ხელფასების რაოდენობა გაზრდილი არის 140 მილიონით, ანუ რაც მარტივად აჩვენებს, რომ მთავრობამ გაცილებით ნაკლები იმუშავა, ვიდრე 2012 წელს მუშაობდა მთავრობა და ხელფასი აიღო 140 მილიონით მეტი. რაც თავარია, ანუ თუ შევნახავთ საბოლოო ჯამში სად მოაკლდა ეს გარღვეული ბიუჯეტი, ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ჯერჯერობით ფინანსთა სამინისტროს არ უდევს 12-ის შესრულების ანგარიში ბიუჯეტის, მაგრამ დევს 9-ის ანგარიში, სადაც უკვე ნათლად ჩანს, თუ რა ტიპის ხარჯებს აკლდება ეს თანხები. ეს არის პირველ რიგში ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტრო ნარვანია სამინისტროს 9-ის ბოლო შესრულებული აქვს ბიუჯეტის მხოლოდ 45%.
ناتسوتا اي پروپورسيا رو اوغوت 75% سا განსაკუთრებით არის დავარდნილი მაგათად ეგეთწოდ ჩაროსნული მაგისტრალის შენიურობა რომელსაც გეუბნებოდი რომ ორჯერ უფრო სწრაფი ტემპით შენდება 9 თვის ბოლოს ხოლმე 20% იყო 20% იყო დაფინანსებული იგივე არის ხა ვთქვათ წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება კატასტროფული მდგომარეობა არის სადაც ხალხს სალსახად უნდა რას მიაწევს არის ჩვენ ამას რა შეიძლება პული უბრალოდ აკნებოდა და ეს პული რაღაცას უნდა დააკნებოდა არ დაიხარჯოს ხო ამას არა რა შემთხვევაში შემოსავლები აკნებოდა და ამიტომ უბრალოდ რაღაც ხარჯებს ვერ იღებდნენ და მეორე მხრივ რაღაც თანხებს აგროვებდნენ იმის თვითონ სოციალურ ხარჯებში ყალებში ჟარგონს იყო არ გაჭედილი იყო წრის ბოლოსთვის თავი რასაც მოაქვს არის რეგიონული განვითარება იქ ცალკე ამ გარდა იმისა თვითონ ამ სამინისტროს თავისი ხარჯების 45% აქვს ხოლო დახარჯული 9 თვეში იქ არის ერთი მუხლი ბიუჯეტში რომელიც არის რეგიონულ განვითარებაზე ცალკე რომელზეც გამოყოფილიყო დაბიუჯეტებულიყო 450 მილიონი და აი თქვენი არის რამდენი შეიძლება ყოფილიყო შესრულება 9 თვის ბოლოს 0 1 ლარი არ აქვს დახარჯული რეგიონულ განვითარებაზე აი ამ მუხლი ესეთივე არის 50 მილიონი რომელიც დაბიუჯეტებულიყო სოფლის დახმარების სოფლის ხარდაჭერის პროგრამა არის ესეთი რომელიც წლების განმავლობაში თვითონ სოფელს ურიგდებოდა პატარა თანხები იქ არისო დიდ თანხ საუბარი მაგრამ შამშეს არის 50 მილიონი ლარი 9 თვის ბოლოს ეს მუხლი 9 თვის ანგარიში უნდა იყოს საერთოდ ამოღებული აქვს ანგარიში საერთოდ ნახსენებიც კი არ აქვს ანუ ამ მუხლზეც კი დახარჯული აქვს 0 ანუ ეს არჩენებს იმას რომ შემოსავლები რო აკრებოდა ძირითადად ეს შემოსავლები აკრებოდა სწორედ ინფრასტრუქტურას ის რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის ბიუჯეტის იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თუ ბიუჯეტის ხარჯების რომელიმე ნაწილი მაინც ხელს უწყობს ეკონომიკის დას ეს არის სწორედ ინვესტიციები ინფრასტრუქტურაში თუ სხვა ტიპის ხარჯები მაგრამ სოციალური ხარჯები გასაგებია რომ მოსახლეობის უფრო მიმზიდველია მაგრამ ესეთი ტიპის ხარჯები ეკონომიკას არზიდა და შემდეგ მომავალ წელს ეს სამუშაო ადგილებს არ სამუშაო ადგილებს ხდება მომავალ წელს თუ ინფრასტრუქტურაში ხარჯები არ ჩადებით და მხოლოდ სოციალურ ჩადები ეკონომიკა ნელდება და შემდეგ წელს უკვე იგივე სოციალური ხარჯების გასტორებას პრობლემა ახდება სამწუხაროდ რო აი ჩვენ არ აქვს დღეს მოპასუხე ასე ვთქვა თქარი არც თავრობიდან არც პარლამენტის უმრავლესობიდან თუმცა მომავალ გადაცემაში აუცილებლად ჩვენ მოვიწოთ ბატონ ნარმანიას რომ გავიგოთ რას ფიქრობენ ისინი როდესაც აი ესეთი თქვათ შენელებულია ტემპი ინფრასტრუქტურული სამუშაოების როგორც ამას ციფრები აჩვენებს თუმცა თვითონ ამბობენ რომ აი ყველა პროექტი ასე ვთქვათ აქტიურ ფაზაშია და მიდის მუშაობა მაგრამ ციფრები საპირისპირო საუბრობენ მათ შორის აი ვთქვათ თავრობის მიერ მოწოდებული ხათ ეს მერაზე საუბრობს ეს არის ოფიციალური ინფორმაცია რომელიც განთავსებული არის ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზე ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს და ნახოს პროგრამული ასიგნებების მიხედვით რომელ მუხზე რა თანხები არის დახარჯული დევს 3 თვის ანგარიში 6 თვის ანგარიში და 9 თვის ანგარიში ცოტა ხანში დაიდება და 12 თვის ანგარიში და კიდევ უფრო ნათელი გახდება და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება რა თქმა უნდა ფინანსთა მინისტრის პასუხი ყველა მამზედ მისი ანალიზი და იმედია რომ ბოლოს და ბოლოს ერთხელ მაინც მიიღილავთ ჩვენს გადაცემაში რომ უპასუხოს ამ კითხვებს. დიდი მადლობა აი ამ მიმოხილვისთვის ამ ბიუჯეტის შესრულების ნაწილის